დილამშვიდობის, როგორ ხართ, დიდებო, პატარებო, ქალებო, კაცებო, ჯომაათნო, ხალხნო. მე ნორმალურად ვარ, ამას თუ არ ჩავთვლით და ასეთ ფრჩხილებს და ყოველთვის მინდოდა ხოლმე ჩემი ემოციების გაზიარება. ხო და ვცდილობ ხოლმე რომ სამსახურზე არ ვილაპარაკო, თუმცა ჩემი კომპანია ბრჭყალებს ჩავსვათ, იმიტომ რომ ჯერ ცოტა თანამშრომელია და რისკზე ვერ მივდივარ. ხდება 30 ნოემბერს 1 წლის და ხო რაღაცა ნოემბერი ცოტა ცუდი თვეა, შეკვეთები ნაკლებია, ზოგს ფასი არ მოწონს, უბრალოდ ვერ ხვდებიან რომ ეს შრომა, რომელსაც ნებისმიერი ქართველი ქალბატონი საზღვარგარეთ წევს ყოველდღე და ჩემი არ ვიცი, გვერდში დგომა, თანადგომა ემიგრანტებს, რომლებიც კიდევ ამ ყველაფერ დალაგებასთან ერთად კიდევ ხელში სწევენ იმ მოხუცებს და გადაყავთ და ამას იმხელა ენერგია ჭირდება, ხალხო, იმისეთი მონდომება ჭირდება და იმდენად შენ თავთან ბრძოლა იმისთვის, რომ გადარჩე შენი შვილი იყოს ნაჭამი ნებისმიერი ქართველი ქალი იქნება თუ უცხოელი და მეც ამას იმიტომ ჩადივართ, რომ ჩვენი შვილების მომავალი იყოს უფრო მყარი. ყოველთვის ვფიქრობდი, რომ არასდროს არ გამომეტანა, მაგრამ გუშჩავარდი შოქში. პირველი ის, რომ მინდა თამამად გითხრათ, რომ ზუსტად ორი ადამიანი შემხვდა თითქმის 1 წლის განმავლობაში, ვინც არაადეკვატური იყო და ვერ გავიგე რა უნდოდა და დანარჩენი წარმოიდგინეთ, რომ ჭუჭყიან, საიმ ნაშრომ ადამიანებს კოცნიან და ძალიან კმაყოფილები არიან და კიდევ ერთი მინდა გკითხოთ იმ ხალხს, ვინც წერთ ხოლმე ჩემს ბიზნეს გვერდზე, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი, ანუ ჯერ ხო აბაზანის კვადრატულობას იატაკით განსაზღვრავენ, ანუ კედლებს არ ვეხებით, ანუ კედლები და ჭერი აბაზანის არ მოიაზრება კვადრატულობაში, აქვს 4 კვადრატი აბაზანა და როგორ შეიძლება რომ ის 30 ლარად ვერ გახეხო? მე ჩემი ტუალეტის გასახეხად ვიცვამ ხელთათმანს და არ მსიამოვნებს და წარმოიდგინეთ, ეხლა ხო როგორ ახართ თქვენ? ყავა დავისხათ და მოვყვეთ, მოკლედ მივიღე ერთ-ერთი მორიგი შეკვეთა. ამ კვირაში ძალიან წავაგე, იმიტომ რომ ამ კომპანიასაც თავის ხარჯები აქვს, მარტო რეკლამისთვის, რომელიც Facebook-ზე არის გაბუსტული, ვიხდი $. შესაბამისად, ანუ ხარჯი მაინც უნდა დაფაროს, ხო? სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ და ამ კვირაში გავუქმდა 2 შეკვეთა. ერთ ქალბატონის შეკვეთა არ ავიღე, იმიტომ რომ მაქვს ხოლმე ესეთი რაღაცეები, რომ არ ვიღებ შეკვეთებს. მიუხედავად იმის, რომ ის 2 გაუქმებული იყო, ერთ-ერთ ქალბატონის შეკვეთა არ ავიღე, შემდეგ ასე დაუნაცვლა და მომწერა, რომ ჩემზე უნდა წყენ თუ არ ხართო იქნება იღოთო და მე უარი არ მithქვამს, სხვა დღე შევთავაზე, რომელიც ვიცოდი რომ არ უნდოდა და მოკლედ არ ავიღე შეკვეთა, იმიტომ რომ დამიკელი არ არის ეს, ანუ მე ვხარჯავ ბენზინს, მე ვხარჯავ ამდენ ხსნარს. რემონტის შემდგომ რო ებრძოლო, სულ მცირე ერთი შუმანიტი გჭირდება და რა ვიცი, მილიონი რაღაც გჭირდება, დაახლოებით 100 ლარამდე არის სახლები, სადაც 100 ლარამდე ხსნარი გჭირდება. და როგორ დაგიკლო? თქვენ პურის საყიდლად და პაპიროსის საყიდლად რომ მიდიხართ, ვინმე გიკლებთ? რა ვიცი, აი დამიკელი რომ ესმის, მე შემიძლია მე დაგიკლო. თუ შევატყე რომ ადამიანს უჭერს და ყოფყმანობს და უნდა იმდენი სიკეთე მე და ჩემ შვილებს ზემოდან დამიბრუნდეს, რაც მე ეს მიქნია. და ამ სიკეთეს მოუტანია ძალიან ბევრი რამე შემდგომ. ანუ მიფიქრია რომ აი ეს რო გავაკეთე, მე უფასოთაც გამიკეთებია, როცა გამიგია რომ ინვალიდი შვილის დედა იყო. და
არ დამიხევია რა სისულელია, ჩემი ხელის ტკივილი იქ არაფერი არ იყო. აბსოლუტურად უფას პატიოთ, დამიმატებია და იმ ადამიანისთვის, რომელიც უნარშეზღუდული იყო და ეტლით გადაადგილდებოდა, უფასოდ მომიწესრიგებია. და ეს ყველაფერი არ არის ალაპარაკო, მაგრამ აი დამიკელის რომ ეტყვი იქ კარგად იყავი, ხო და ეხლა ეს ამბავი თუ არ გავაფორმეთ ცოტა გარდა ჩემი ემოციებისა, ძალიან რთული დღე მქონდა. მოკლედ შეკვეთა ავიღე, ვიდეოს აქ ჩაგისვავთ, როგორი იყო. ხო ნახეთ, ანუ მეთლახებია მიფარებული, სადაც მეთლახებია მიფარებული, იქ იყო აი აქამდე ბეტონი, დაახლოებით 20 სანტიმეტრი. ხო, ну, ავიღე შეკვეთა მთელი გულებით, კმაყოფილი თანხით, ძალიან ნორმალურ ფასად, იმიტომ რომ სახლი იყო ძალიან პატარა და მასეთ სახლებიდან 33-36 კვადრატიდან 2 საათ ნახევარში გამოვდივართ, როცა ნორმალური სიტუაცია გვხვდება და დამკვეთიც კმაყოფილია, ბედნიერია და ჩვენც. მივედით, რომ დავინახე ელდა მეცა, იმიტომ რომ ვიდეოში აღვიქვი, რომ ეს იყო სველი და უბრალოდ უნდა მომეხვეთა. და პროტესტი გამოვთქვი ხმამაღლა და ძალიან ადეკვატურად. იმიტომ რომ როგორ უნდა დამემტვრია ეს ბეტონი. ჯერ იქამდე იმას ეხლდა რომ შლაგბაუმი ვერ გააღეს, მოკლედ. ხო და დედა და შვილი არიან რა. და შულმა მომწერა რომ ძალიან ისეთი მკაცრი დიასახლისია. ну, ოკეი, მე სიმკაცრის არ მეშინია. მე თუ ფულს ვიღებ რაიმე მომსახურებაშია თუ ზოგადად ცხოვრებაში, მე ის ფული უნდა მერგებოდეს და მე ისეთი უნდა ჩაგაბარო, რომ შენ კმაყოფილი იყო. და გავაპროტესტე, რომ ეს ბეტონი, ანუ არ იმტვრეოდა, არაფრით არ იმტვრეოდა. წარმოიდგინეთ 20 სანტიმეტრზე ბეტონი. ამას მეთქი მე ჩვენ ვერ გავტეხავთ თქო. ერთი პირი იყო ის რომ დატოვეთო და შემდეგ წამოვიდა ესეთი აგრესია, ეს ქალბატონი მოდის ჩემთან იქამდე ჩემს უსაყვარლეს თანამშრომელს დაეტაკა და ის ძალიან ჭკვიანი გოგოა და ჩემს მაგივრად არ ლაპარაკობს და უთხრა რომ თქვენ მე ხო არ დამიკვეთეთო, ვისაც დაუკვეთეთ, იმას ელაპარაკეთო. მოვიდა ეს ქალი, კიბეზოდ გავარ, ნახევარი ფანჯარა უკვე მოხსნელი მაქვს და ფანჯარაზე ლენტი ისეთი ჩაწევებული იყო, რომ ორთქლის აპარატი კი არა, რა ვიცი. ალბათ ღმერთი ჩამოვიდა ჩემს დასახმარებლად, რომ ის ფანჯარა დეფექტების გარეშე გამესუფთავებინა. ძალიან ბევრი ხსნა არის დახმარებით და ჩემი მოხერხებულობით გავაკეთე. და მე ჩემი თანამშრომელი 5 საათი წმენდა და იმიტომ რომ იმდენად დატოვებული იყო, როცა ტოვებთ, ვინც რემონტს გააკეთებთ, გოგოებო გაითვალისწინეთ, რომ ცემენტი ძალიან აფუჭებს მინაპაკეტს. ლენტები, წებოვანი ლენტები ძალიან აფუჭებს ჩარჩოებს. და ის რომ მე თქვენ გინდათ როგორც ჟურნალ გაზეთებშია და როგორც თქვენს წარმოდგენებში ესეთები არ არის, რომ დატოვებთ. ხო. და მეუბნება რომ ისო ხსნარსო გიყიდი, ანუ წარმოიდგინა რომ 20 სანტიმეტრიანი, თითქმის 20 სანტიმეტრიანი ბეტონის ნადები, რომელიც აივანზე არის, გისოსებს მიღმა. დაასხავდი ცემენტის და ესე დაიშლებოდა, ვიღაცა მუთხრა. ამ ცემენტისო გიყიდითო მეო, მე ვთქვი არ მაქვს თქვამდე, ყველა სახლზე არის განკუთვნილი, ხო? ანუ გაწერილი არის კომპანიები, სადაც მართლა 5 ტილოთი უშვებენ და მე დამაქვს 100 ტილო, ანუ ტილოს ხო ვერ გაუწერ, თუმცა ტილოსაც აქვს ცვეთა და თითო ტილოში რა ვიცი რამდენს ვიხდი. ხო და თუ ამასო ვერ გააკეთებთო, მაშინო შევწყვიტოთო, რა უნდა შეწყვიტო? მომიყვანე, მე გავიღე ხარჯი, მე გამოვიძახი თანამშრომელი. ჩემს თანამშრომლებსაც შვილები ყავთ, ოჯახები ყავთ. მოვედით 9-მთა გადმოვიარეთ და 9 ზღვა ნახევარი საქმე გავაკეთე ფანჯარას და ეხა აღარ გინდა, რას ქვია, შეძლებ, ვერ შეძლებ. ანუ აქ არის იმის გაგება და იქ მე არ მესმოდა და კიდევ კარგი არ მესმოდა და ჩემო თანამშრომელმა მითხრა, რომ ესენი გვასწავლიანო დალაგებასო და ასეთი მსგავსი ტექსტები. და
ცხოვრებაში პირველად მითხრეს, თუ ვერ გააკეთებო წადიო. აი წადიო იყო ის სიტყვა, რომელზეც ჯერ სისხლი ჩამექცა თავში, ძალიან მომინდა, რომ დედის ერთი ადგილი ამომეტრიალებინა, მაგრამ მე ვიფიქრე, რომ დორა გაჩერდიაბა, აბა შვიდად არ არსებობს შენი გაუკეთებელი არაფერი. იმისთვის, რომ შენ გამოიძახე თანამშრომელი და იმისთვის, რომ ორი შეკვეთა გაგიუქმდა და იმისთვის, რომ სესხები გადასახდელი, ცხვირით რომ მოგიქციოს ამის დამტვრევამ. ჯერ ხო ვიდეოს ჩაგდებაზე პრობლემა აქვს და მე ასეთ მიფარებულს რომ ჩაგიგდებენ, რა ვიცი მე და მე უნდა წარმოიდგინო კიდე რაღაცები. დაეტიე ხა და გააკეთე, რის ფასადაც არ უნდა დაგიჯდეს. რა თქმა უნდა ამ ქალბატონს მოვეფერე. მე მაინც ვფიქრობ, რომ არ იყო ცუდი ადამიანი, როცა ამ ხელას ახს ეჭიდები, აკეთებ რემონტს, მერე გაქვს ავეჯი, ანუ ფული შენთვის მნიშვნელოვანია რა და გინდა რომ რა თქმა უნდა იაფად კარგი შედეგი მიიღო. მე რა რომ ბეტონი უნდა დაამტვრიოს დამლაგებელმა და ვაფშე არ არის პერფერატორი ჭირდებოდა იმას თუ რაღაცა დანადგარი რომელიც დაამტვრევდა. ხოდა ჩემ თავს უთხარი ხმარა მოიღო ამ დროს ჩვეულებრივ 3-4 წლის წინ დედის ერთ ადგილს ამოვუტრიალებდი. თავზე დავამხობდი ყველაფერს და იქიდან გამოვიქცეოდი. ხო, ეხლა შევცვალე ტაქტიკა. მოდი შენ თავს შეეჯიბრე შენ და მე შეეჯიბრე იმას, ვინც რაღაცებს გებლაღუნება. ნახეთ, რა შევძელი. ნახეთ. და მე იყო ასეთი ტექსტი, რომ შემოbrუნდა, ანუ ხშირად შემოდიოდნენ, ეს არ მაღიზიანებს, რა თქმა უნდა. ადამიანი თუ მოინდომებს, ყველაფერს შეძლებს მანიპულირება. ივან არიცოდა იქ ვიყავდა. რა თქმა უნდა, ეს მანიპულირებაც ავიტანე. რაშიც ფულს ეხდით, ის არის თქვენი პროფესია და ეს ყველაფერი უნდა შეძლოთ, ოკეი. გავატარე და არც 28 კვადრატს, როცა ვუნდებით 2 საათი ნახევარი და დამკვეთებაზე აღმატებულად ბედნიერები არიან ყოველთვის, ჰაი კლასია ხოლმე. დილის 11 საათიდან მოვუნდით საღამოს 6 საათამდე. რომ ეს მარტო ამ ბეტონის მტვრევამ წაიღო ალბათ 2 საათი, ცალკე 1-3 საათი ფანჯარა და მე გრანიტი იყო ძალიან დაბინძურებული. მე თუ სისუფთავეს ვერ გასწავლი ადამიანო. ის მაინც ისწავლე თუ სუფთა ხარ, რომ როცა რემონტს აკეთებ და შენ ფულს იღებ. ჩემზე კი არ მეგადატეხო ჯოხი. მე მოვდივარ შემდგომ, შეიძლება 1 წლის მერე გააკეთო. და შეიძლება მე ვიყავი ერთ ქალბატონთან, სადაც 3 წლის დაგებული გრანიტი იყო და ვერაფერი ვერ შევძელი, ფუგა ამოსაყრელი იყო. შენ თუ ასეთი სუფთა ხარ და არ გესწავლება სისუფთავე ადამიანო. მოაწესრიგე ცელოფნები იქ დაადექი ასე ხელოსნებს და ისე გააკეთე რემონტი, რომ ეს არ იყოს. ის რო ხვდები, რომ ბეტონი და ცემენტი მიასხე, შენი სახლია შეოჯახაშენებულო. მიდი და სამსველი აიღე. მაგრამ რა გვაქვს ვიცით ადამიანებს, რადონის ბოროტები ვართ, ანუ მე თუ ფულს ვიხდი, შენ მაქსიმალურად ტრაქში უნდა ამომესვა, ბოდიშს ვიხდი უცენზურობისთვის. შენ მაქსიმალურად ყველაფერი უნდა გააკეთო. აქ არ არის დამლაგებელზე მხოლოდ. მე ჩემს კომპანიებისგანც იგივეს ვგრძნობ, სადაც ბუღალტერი არის ის ადამიანი, რომელმაც რამე რომ გააფუჭოს, დედა გაქვს ნატირები. ყველგან ესეა. ადამიანობა და შემდეგი ფინალია საინტერესო. ხო, არ ვიცი, არ გადამეღია, იმიტომ რომ თავი აღარ მქონდა დღეს ფეხზე ძლივს ავდექი, მეგობარმა გამაღვიძა დილით 8 საათზე გამიკვირდა ამდენი როგორ მეძინა. გუშინ მოვედი ეს დაღლილი სახლში, ახლა ფინანსური ანგარიში მაქვს წარსადგენი დირექტორისთვის. სექტემბერი გავაკეთე, ახლა ოქტომბერს უნდა ჩავუჯდე სამსახურში უნდა გავიქცე და
მე შევძელი და ძალიან ბედნიერი ვარ საკუთარი თავის, რა თქმა უნდა, ყველაფერი მტკივა და რის ფასად და ფულიც არ იყო ისეთი რაღაც ისეთი თანხა რომ დამრჩენო და ვიტყოდი რომ აი ფული დამრჩა, მაგრამ უყურეთ რა დამრჩა. ის რომ ნებისმიერ სიტუაციაში, გინდაც ადამიანობაში, გინდაც შეძლებაში, მე ვარ მაგარი გოგო, ეგ მივიღე საკუთარი თავისგან, რომ არ არსებობს ბარიერი და დაბრკოლება, როგორც არ უნდა მომმართო, როგორც არ უნდა манипуляტორი იყო, როგორც არ უნდა შეგეშალოს, მოდი შეგეშალოს დავარქვათ, იმიტომ რომ რა ვიცი, არ მგონია ადამიანები ესეთები იყვნენ, ანუ ეშლებათ. შეგეშალოს მე არ შემეშლება. მე ამ ყველაფრით დაგიმტკიცე რომ მაგარი ვარ, როგორ გონიათ ვერ ხვდებოდა, ძალიან კარგად ხვდებოდა, ყველაფერს ჩემზე კარგად ხვდებოდა. ჩემზე კარგად იაზრებდა. დავამტკიცე ის რომ მე ვარ ზდილობიანი. დავამტკიცე ის რომ ჩემი ნერვული სისტემა არის მწყობრში. დავამტკიცე ის რომ უფროს ადამიანებს რამოდენიმე წლით უფროს რომელსაც თითქმის ჩემ ხელაშვილი ყავს არ ვაყენებ შეურაცხყოფას და საკუთარი თავით მე წამოვედი ამაყი. არის საქმეები რომელიც არ სრულდება, უბრალოდ არ სრულდება. დიდი ხნის რაღაცეები რომელსაც ვერ კეთდება, გაუკეთებელია. და იმ გაუკეთებელს როცა გააკეთებ და საკუთარ თავზე გაიმარჯვებ, მე ვთვლი რომ ბედნიერი და კმაყოფილი ვარ და ემოცია იყო ესეთი რომ კარში ჩაიცვეს ბახილები. ძალიან ბედნიერები დადიოდნენ. მადლობები იხადეს, მაგრამ უყურეთ ამ მადლობას ფასი არ ქონდა. იქ იყო ჩემ თავთან მხოლოდ გარიგებები, რომ იქ ვაკეთებდი იმას, რომ მე გავსვანდი. დავაგეზოთ ერთმანეთის რომ არ აქვს მნიშვნელობა ის მცხოველია, ნოქარია, კონსულტანტია, მოლარია თუ ბუღალტერია. პატივი ვცეთ უნდა ერთმანეთს. ჩემ პატივის ცემა მე სხვანაირად იმოქმედა. მიხვდნენ რომ ის არ იყო რაც ჩემთვის უნდა ეთქვათ და მე ბოდიშის მოხდასავით რაღაცეები და მადლობები დაიწყეს. ეს უკვე უფერულდება. რატო ცხოვრებაში ერთი მიზანი მაქვს, ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო, რომ საბოდიშოთ არასდროს არ გავიხდი საქმეს. მირჩევნია მე დისკომფორტით ვიყოთ საკუთარ თავთან, ვიდრე მე ყველაზე დიდი დისკომფორტით ბოდიში მოვიხადო. ჩემი სახლი რომ რემონტდება და ჩემი სახლი გარემონტდება, მე იმაზე ვიფიქრებ, რომ თუნდაც ის რომ ჩემი რაღაცეები არ გაფუჭდეს იმ დარტყმით, წარმოიდგინეთ, ავიღე ერთი იარაღი და ვურტყავდი მეორეს რომ გამეტეხა. იმ დარტყმით ხო შეიძლება და ფილა გამეტეხა. თავისუფლად. ხო და აი, არ ვიცი, სად გადის ზღვარი ადამიანების ურთიერთობის შორის, ანუ ცხოვრება ხო ძალიან საინტერესოა, ანუ ხო შეიძლება ისეთ ადგილას შემხვდე, რომ და აუცილებლად შემხვდები, რომ მე ადამიანები ქუჩაში მისიგნალებენ და დორა როგორ ხარ ყვირიან და რო გავხედა ვერ ხვდები ხოლმე ვინ არიან და მე მეუბნებიან ჩემთან რო იყავი, მიყარ ხარ და ისეთ ბედნიერი მე იმდენად ისეთი ემოციით შევდივარ სახში, იმდენად კეთილგანწყობილი, იმდენად არ ვიცი, ანუ ხო ძალიან მეტკინა გუშინ. მეწყინა ის რომ მეტკინა და მეწყინა რომ ადამიანებს სახე გვაქვს დაკარგული თუ манипуლირებით რამე გამოგვივა დაშინებით, დაშანტაჟებით მივიღებთ. ანუ რომ მომფერებოდა და ეთქვა რომ მიცადეთ თუ გააკეთებთ თუ არა და დატოვეთ დედას გეფიცები უფრო მეტად გულდასმით თუ არ გამეკეთებინა. წადი როცა ადამიანი მოგყავს არ აქვს მნიშვნელობა ეხა ვინ არის იმას წადი არ უნდა უთხრა. წადი ძაღლს და კატას არ უნდა უთხრათ. არ ვიცი რატო ხდება. რას ფიქრობთ თქვენ? დამიწერეთ თქვენი მოსაზრებები, მე ხა გადავსკუპდი იქ. მელოდება პირდაღებული. და მე გავემზადოთ. გაჩვენებთ ჩემს სახის რუტინასაც და გაგიზიარებთ ერთ
კარგ რამეს, დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. ეს არის გუშინდელი ტილოები, ნახეთ, 38 კვადრატში. აი ამდენი ტილო გაიხარჯა. და რაღაც დროს უფთავდება იმას არ ხო და დალაგებას კიდე ვერავის ვერ ასწავლე არის სულში, გულში, შენს მდგომარეობაში დილას რო ავდექი ეს ძალიან მინდოდა რომ მომეყოლა. დათასრობა ჩვენე და ვუთხარი რომ სესხი მქონდა და ხელფასი მქონდა გასაცემი ჩემო შვილმა მითხრევდე და წამოდი მაქედან. ძალიან შრომატევადია მაგის დამტვრევა და რამდენი გაკლია სესხზეო და მე დაგიმატებოდა მაგ ხელფასაც მე გავცემო. და მაშინ მივხვდი რომ ჩემნაირი მყავს გაჩენილი და მე არაფრის არ მეშინია. რაც არ უნდა მოხდეს თქვენ გეშინოდეთ. მე იმხელა ზურგი მაქვს. ჩემ მეგობარმა დარეკა და ეხავე წამოდიო მაქედან რომ ჩავაგდო. მართლა პერფერატორი ჭერდებოდა. ეხავე წამოდიო, რამდენია აქვს, რამდენი გაქო ხარჯი, ანუ ორი ადამიანი, რომელსაც ვუთხარი რომ რაღაცა ჩეპე მქონდა. გვერდში მედგნენ და მე იმსახლდა რომ გამოსულიყავი. ხო, შეეჯიბრეთ საკუთარ თავებს. იყავით ადამიანები, მოზომეთ ყველასთან. მე რა რომ ფულს ეხდით. დააკვირდით მე თქვენს დატოვებულს, ის ხო თქვენ ქენით. მე ხო არ ამიბეტონებია ის. ხო და დილას ეს დამტროული ხო ავდექი. გამაღვიძეს, საერცხი გავფინე, ახალი შევყარე გესმით ხმა, საერცხი ჩამოვხსენი, აქ თქვენამდეც ვერ მოვდივარ, მე ხო შემიძლია არ შევაბრუნო. ვიზოებს ვაჭამე, არ შევაბრუნო კადრი და ანუ ნორმ, რა ვიცი, არ გამოჩნდება, მაგრამ ეს ჩემ სულში და გულშია. სისუფთავეს, სიწყრიალეს და ადამიანობაში, ნუ რავი, ნუ გამეჯიბრება. ეს მე ჩემ თავს ვუწყობ ოღონდ და ვაიძულებ რომ ვიყო. ძიმე ორშაბათი დავიწყოთ ასე. კოცნით გეფერებით დავიტოვოთ ადამიანური სახეები. მიყვარხართ ყველანი ემიგრანტებო, განსაკუთრებით თქვენ ნებისმიერ სირთულეზე, ნებისმიერ რაღაცაზე ყოველთვის ჩემ თავს ვეუბნები, რომ გოგოები სხვა ქვეყნებში ისეთებს აკეთებენ, რასაც შენ ვერც წარმოიდგენე ეს გააკეთე შენ. ეს შენ ქვეყანაში ხარ, უყურე შენმა შვილმა დაგირეკა, გეხმარება უყურე, ზურგი გაქვს. მე ესეთი მეგობრები მყავს, არაერთხელ მithქვამს, რომ მე არაფრის არ მეშინია. თუნდაც ეს და ჩემი მეორე საქმე მაქვს, სადაც ხელფასი მაქვს 4 ორგანიზაცია მყავს და მეხუთე უნდა ავიყვანო. მოლოდინო შეხვედრაზე უნდა წავიდე და ანუ მე მაქვს ბევრი ვალდებულებები მაქვს, ბევრი ვალდებულებები რო არ მქონდეს ბანკის ეს ამბავი არ მექნებოდა. და რა ვიცი ხალხო. რა რთულია. ეს ხო შენ თავს აყენებ შეურაცხყოფას. წადი. წავედი და დავეკითხო აქ ხა მელოდება დირექტორ